თველი 2020 წლის პარგლებში დღევანდელი მონაცემებით გადამუშავებულია 20,000 ტონამდე ყურძენი. აქედან 11,000 ტონამდე რქაწითელი, 7,000 ტონაზე მეტი საფერავი. დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით წელს აქტიურობით გამოირჩევა კერძო სექტორი, რაც ყურძნის შესასყით ფასსეც აისახა. ძირითადი ინდუსტრიული ჯიშების რქაწითელის საშუალო ფასი 1 ლარსა და 8 თეთრს, ხოლო საფერავის 1 ლარსა და 56 თეთრს შეადგენს. ხარისხიან რქაწითელში კერძო საწარმოების მიერ უფრო მეტი თანხის გადახდაც დაფიქსირდა. გარდა ამისა, შეუფერხებლად მიმდინარეობს სეტყვითა და ძლიერი ქარის შედეგად დაზიანებული ყურძნის ჩაბარება.